Ქუთაისის მერმა შოთამურღული ამ რამდენიმე დღის ცენტრ საოფაცხოვრებო ტექნიკა გადასცა, როგორც მან განაცხადა, ტექნიკა სულ 7 ორგანიზაციას გადაეცემა. ცენტრებისთვის საჩუქრების გადაცემა მათი მოთხოვნის და მიხედვით ხდება. მურღული დღის ცენტრ ნაიოში, ჯადოსნურ სამყაროში და თაირისში იმყოფებოდა. მერმა დღის ცენტრებს კონდიციონერი, სამზარეულოს ტექნიკა და სხვა საჭირო ნივთები გადასცა. Დღეს ჩვენთან იმყოფებოდა ქალაქ ქუთაისის მერი ბატონი შოთამურღულია, რომელმაც 3 დეკემბრის აღსანიშნავად ფენცენს საჩუქრად გადასცა კონდიციონერი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. კონდიციონერი რა თქმა უნდა არ იყო და ზაფხულში განსაკუთრებით ძალიან მძიმე მდგომარეობა იყო. ქუთაის განათლების განვითარებისა და საქმეების ცენტრის დღის ცენტრ ჯადოსნურ სამყაროს გადაეცა დღეს სამზარეულოს გამწოვი, რომელიც გადაცა ქუთაისის მერიამ. ბავშვებისთვის ძალიან საჭირო აუცილებელი იყო ეს ყველაფერი, დღის ცენტრის საჭიროებისთვის აუცილებელი იყო და მადლობა მინდა გადაუხადო ქუთაისის მერია ჩანდაცვის სოციალურ სამსახურს და ასევე გილოცავთ დამდეგ 2017 წელს მრავალს დაესწართ. ამ ორგანიზაციებმა ჩვენ მოგმართეთ თუ რა ნივთი სურდათ მათი ორგანიზაციისთვის, ეს წლებია ესე ხორციელდება, რომ კონდიციონერი და ზაფხულის გაგრილების სისტემა გვთხოვეს, რადგან ეხლა მართალია ზაფთარია, მაგრამ ზაფხულში საკმაოდ ციცხი არის. ერთო ჯამში გადავცემთ 6-7 ორგანიზაციაზე მეც, ზოგადად ზოგი მცირე ზომის საჩუქარია, ზოგი მე უფრო ფართო გააჩნია ორგანიზაციას რა საქმიანობას ეწევა.